1900-ზე ნათიალაზე შულთან ერთად საღამოშვიდობისა რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. Арговен თუ არა ქართული ბანკების საერთაშორისო დაღიარებულ ფინანსურ წესებს. ქართული სასამართლოს გადაწყვეტილება რისკის ქვეშ უცხოურ ბანკებსა და მის კლიენტებსაც აყენებს. და ის ყო პრაქტიკულად ღია ტერორი საბანკო სტრუქტურების მეშვეობით. რამდენიმე დღის წინ 10000 კაცზე მიიღეთ მონიტორინგის დავალება. ანუ ის დადგენილი ვალდებულების საფსრულებას არაფერი საერთო არ აქვს კონფიდენციალობის დარღვევასთან. სპეციალური სიებით სახალხო დღესასწაულზე. პარტიულ ზეიმად ქცეული დიდგორობა და ნაგავთან ერთად ნაპოვნი პარტიული საშვები. ამ სიაში იპოვეთ საკრებულოს თავმჯდომარეებს, მათ მოადგილეებს, გამგებლებს და ასევე მათ მოადგილეებს. თვით მემწვადეებიც კი პირადი მონაცემების მითითებით არიან აღნიშნულები. ნავთობისა და გაზის კორპორაციის 100%-ის გამკარგავი გილაურის ფონდი ხდება. გაყიდის თუ არა ხელისუფლება რუსეთის მუდმივ ინტერესს მაგისტრალურ გასადენს. სახელმწიფოს გვერდითავლით აბსოლუტურად შესაძლებელი ხდება, რომ ამ კომპანიების აქციების გარკვეული წილი წარმოჩდეს დაუშვათ გაზპრომის ხელში. იცნობდეთ მოსამართლე ეკა არაშიძე ის ხელსაწერს დოკუმენტს, რომელთაც თავდაყირადგება მსოფლიოში მიღებული საერთაშორისო საბანკო წესები. ქართული სპეცსამსახურები ფინანსური გადარიცხვების ტოტალურ კონტროლზე გადადიან. მათ შორის კონტროლდება უცხო ქვეყნის კომერციული ბანკების პლასტიკური ბარათებით განხორციელებული ტრანზაქციები. დარღვეულია საერთაშორისო გადახდის სისტემების ვიზას და მასტერკარდის კონფიდენციალურობაც. ქართული ბანკების გარდა სერიოზული საფრთხის წინაშეა უცხოური ბანკების რეპუტაციაც. პროკურატურის მოთხოვნა და მოსამართლის გადაწყვეტილება საქართველოს შეარსებულ 18 ბანკს ავალდებულებს არამხოლოდ საკუთარი, არამედ უცხოური ბანკების კლიენტების პირადი ინფორმაცია გასცეს. TBC ბანკმა მეცხრე ართან უკვე აღიარა, რომ მისი კლიენტების საბანკო საიდუმლოება დაირღვევა. საჭირო ამოღებული იქნა საქართველოში მოქმედი ყველა საბანკო დაწესებულების კუთვნილი ბანკომატების მეშვეობით უცხო ქვეყნის კომერციული ბანკების მიერ, როგორც საქართველოს მოქალაქეების, ასევე უცხო ქვეყნის მოქალაქეების სახელზე გაცემული პლასტიკური ბარათების გამოყენებით განხორციელებული ტრანზაქციების ამსახველი დეტალური ინფორმაცია. სასამართლო განჩინება, რომელიც პირველად ჟურნალისტმა ნათია მითიაშვილმა გადაცემა ანატომიაში აჩვენა 2012 წლის 20 ივლისითაა დათარიღებული და საქართველოს სახელით მას ხელს მოსამართლე ეკა არეშიძე აწერს. ეს იმ ბანკების სრული ჩამონათვალია, რომლებიც სასამართლომ დაავალდებულა გასცენ ყველაზე კონფიდენციალური და დასული ინფორმაცია ბანკსა და კლიენტ შორის ურთიერთობებში, რასაც ყველა ქვეყანაში კანონი არეგულირებს. 18 ბანკი ვალდებულია მთავარ პროკურატურას მიაწოდოს საქართველოსა და უცხო ქვეყნის მოქალაქეების მიერ განხორციელებული ფულადი გადარიცხვები 2012 წლის 13 ივლისიდან 20 ივლისის ჩათვლით. დღეს მეცხრე არხი საქართველოში მოქმედ მსხვილ ბანკებს დაუკავშირდა. საქართველოს ბანკის ხელმძღვანელობამ პოზიციის დაფიქსირებისგან თავი შეიკავა. უცნობია გადასცა თუ არა ბანკმა ინფორმაცია კლიენტების პირადი გადარიცხვების შესახებ მთავარ პროკურატურას. პროგრედიტბანში ფიქრობდნენ, რომ ამსაკითხზე ერთიანი საბანკო გადაწყვეტილება მიიღო, თუმცა ბანკები სოლიდარულები არ აღმოჩნდნენ ერთმანეთის მიმართ. ასევე უცნობია გადასცა თუ არა პროგრედიტბანკმა მთავარ პროკურატურას მოთხოვნილი ინფორმაცია. TBC ბანკში განმარტავენ, რომ კანონს და სასამართლოს ბრძანებას დაემორჩილებიან. სასამართლოს გადაწყვეტილების შესრულება ეს არის სავალდებულო ნებისმიერი პირისთვის, ისევე როგორც ბანკებისთვის. ამ შემთხვევაში ჩვენ ორიგინალური ვერ ვიქნებით. კანონით დადგენილი ვალდებულების საფსრულებას არაფერი საერთო არ აქვს კონფიდენციალობის დარღვევასთან. ქართული ბანკი ჯერჯერობით ერთადერთია, რომელიც ღია დაცხადებს, რომ პროკურატურის მოთხოვნას არ ეთანხმება. და ის ყო პრაქტიკულად ღია ტერორი საბანკო სტრუქტურების მეშვეობით. რამდენიმე დღის წინ 10000 კაცზე მივიღეთ მონიტორინგის დავალება. არის მოთხოვნები გაკონტროლდეს პლასტიკური ბარათებით თანხების მოძრაობაც. უპასუხო დარჩა მეცხრე არხის შეკითხვები ლიბერტი ბანკისა და პროგრეს ბანკის მხრიდანაც. ეროვნული ბანკის კანონში, რომელიც ორგანული კანონია, ანუ მაღალი რანგის საკანონმდებლო დოკუმენტია, შავი თეთრზე წერია, რომ ამა თუ იმ ადამიანის, მის ნებისმიერი ბანკის კლიენტის ფინანსურ ტრანზაქციებზე და ოპერაციებზე ინფორმაცია შესაძლოა გამოთხოვნილი იყოს მხოლოდ სასამართლოს გადაწყვეტილებით და რასაკვირველია კონკრეტულ დარღვევაზე მითითებით. აქ დაცულია ნახევრად ეს მოთხოვნა. სასამართლო გადაწყვეტილება არის, მაგრამ არ არის მითითებული რა ასეფუძნება ეს გადაწყვეტილება და მეორე მხრივ აქ კითხვას იწვევს სწორედ საყოველთაოობა ამ მოთხოვნის. შეკითხვები დღეს უპასუხო დატოვა ეროვნული ბანკის ხელმძღვანელობამაც. გიორგი ქადაგიძის ორგანიზაციაში არ სურჩიაფასონ მთავარი პროკურატურისა და სასამართლოს გადაწყვეტილება. ჯერჯერობით უცნობია კომპანიების ვიზასა და მასტერკარდის ხელმძღვანელობის პოზიცია. მეცხრე არხმა მათ საქართველოს მთავარი პროკურატურის მოთხოვნის შესახებ შეკითხვები წერილობით დაუგზავნა.
იდგორობა 2012 ნაციონალური მოძრაობის ექსკლუზივი. მართველმა გუნდმა კიდევ ერთი საერთო სახალხო დღესასწაული გადააქცია პარტიულ შეკრებად. საკრებულოს თავმჯდომარეები, გამგებლები, მათი მოადგილეები, მუნიციპალური სამსახურების თანამშრომლები დმანისიდან, რუსთავიდან, გარდაბნიდან, წალკიდან. დიდგორის ველზე მობილიზებულ ადამიანთა სია მეცხრე არხის გადამღებმა ჯგუფმა დღეს ველზე დაყრილ ნაგავთან ერთად იპოვა. სიაში მითითებულია დამსწრეთა პირადი მონაცემები, მათ შორის ტელეფონისა და ავტომანქანების ნომრები. ცალკეა ნაციონალური მოძრაობის მემწვადეთა სიაც. როგორ გამოიყურება დიდგორისველი ნაციონალების შეკრების შემდეგ დავით აღმაშენებლის ბრძოლიდან 899 წლის თავზე? მალხაზ ჭკადუას რეპორტაჟი. პარტიულ შეკრებად ქცეული სახალხო ზეიმის შემდეგ დიდგორის ველზე სურსათ სანუვაგის ნარჩენის გარდა ორგანიზატორებს საგანგებოდ შედგენილი სიების დარჩათ. ასეულობით საჯარო მოხელე და ამდენივე სახელმწიფო მანქანა ნაციონალურმა მოძრაობამ 12 აგვისტოს საგანგებოდ შეკრება. ის რომ წლევანდელი დიდგორობისთვის ნაციონალური მოძრაობა განსაკუთრებულად ემზადებოდა დიდგორის ველზე მიმოფანდულ ამ ქაღალდებში ჩანს. ხელისუფლებამ სახალხო დღესასწაულის ექსკლუზიურად აღსანიშნავად ადმინისტრაციული რესურსის სრულად გამოიყენა. ამ სიაში იპოვეთ საკრებულოს თავმჯდომარეებს, მათ მოადგილეებს, გამგებლებს და ასევე მათ მოადგილეებს. თვით მემწვადეებიც კი პირადი მონაცემების მითითებით არიან აღნიშნულები. შედეგად დიდგორმა 2012-ში ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური მოწინააღმდეგეების გარეშე ჩაიარა. სპეციალურ სიების არსებობას გუშინვე ადასტურებდა პოლიცია. ქართული ოცნების თავისუფალი საქართველოს და შავფაროსნების დაბლოკვის საფუძველი სწორედ ასეთ სიებში მათი არარსებობა აღმოჩნდა. ჩვენ გითხარით ერთხელ უკვე გაგეცხადეთ. და სია ვინ გადმოგცათ, ეგ არ გითხოთ. თვითონ რა, რა სია ვინ? სია ვინ გადმოგცათ? თვითონ პარტია. რომელმა პარტიამ? ნაციონალურმა მოძრაობამ. ოცნება არ უნდა იყოს არა. წერილი ჰქონდა და იმ წერილში რა ნომრებიც არის მითითებული, უშვებთ ხოლმე და ხოლმე იმ ანკარს. დღეს დიდგორისველიდან დღესასწაულის შეფასებამ პარტიულ ოფისებში გადაინაცვლა. მართალ გუნჩი ამბობენ, რომ ნაციონალებს დიდგორობის განსაკუთრებულად აღნიშნვის შესახებ დიდი ხნის წინ ქონდათ გამოცხადებული. ოცნებაში კი საპირისპიროს ამტკიცებენ. პარტიებმა არ უნდა მოახდინონ თავიანთი მომხრეების მობილიზება სხვა პარტიის მიერ მოწყობილ აქციაზე. დიდგორობა აღინიშნა ასევე ქუთაისში ქართული ოცნების წარმომადგენლების მიერ, როდესაც მათ პატივი მიაგეს დავით აღმაშენებლის ხთოსონას და ერთიან ნაციონალურ მოძრაობას არავითარი მობილიზაცია თავისი მომხრეების არ გაუკეთებია. ეს ფაქტი, რომელიც ეწერება იმავე სიაში, რომელიც დაიწყო კარალეთის მოვლენების დროს და შემდეგ გაგრძელდა ძალიან ბევრ ადგილას, არის კიდევ ერთი დადასტურება იმისა, რომ ნაციონალური მოძრაობა ყველა გზით ცდილობს ხელი შეუშალოს ქართული ოცნების წინასაარჩევნო კამპანიას. ეშუმის შემდეგ დიდგორი მეორე ადგილი გახდა, სადაც მართლმა გუნდმა მოწინააღმდეგეს ტერიტორიაზე შესვლის საშუალება არ მისცა. ნამდვილად ის რაც ვნახე, ელემენტალოდ ეს არ არის სივრცე და ის ადგილი, როდესაც ვინმეს, ვისაც აქ იდენტობა საქართველოს მოქალაქეობასთან, შეიძლება რომ აუკრძალო, რომ იქ მივიდეს 12 აგვისტოს. ფსიქოლოგი იმასაც ამბობს, რომ მართველი პარტია ცდილობს როგორც საკუთარ ისე მოწინააღმდეგე ბანაკის მხარდამჭერთა პატრიოტული გზნობებით ითამაშოს, რაც მისივე აზრით საბოლოოდ პოლიტიკურ ფარსად გადაიქცევა. ხუთი პრინციპი, რომელიც თურმე დიდგორობას განასახიერებს, უკვე ვიკიპედიაშია შეტანილი. ელექტრონულ ენციკლოპედიაში სააკაშვილის ნაზრევი ისეა ჩაწერილი, თითქოს ოდითგანვე დიდგორობა ამ ხუთ პრინციპს ეფუძნებოდა. მათ შორის არის გამარჯობა, რომელიც პრეზიდენტის სიტყვებით ნებისმიერ ფასადა ამოსაპოვებელი. არც სააკაშვილს და არც მისი გუნდის წევრებს ჯერ არ დაუკონკრეტებიათ, რა არის მათი გამარჯვების ფასი და ამართლებს თუ არა მიზანი ყველანაირ საშუალებას. თუმცა ბოლო დღეების რიტორიკა ბევრ რამეზე მეტყველებს. მეტი საქმე არ მაქვს. ოქტომბერი თავდაცვისთვისაა. გამარჯობა ნებისმიერ ფასადზე, საქართველოს პრეზიდენტის ბოლო მესიჯებია. ქართულ ვიკიპედიაში ახალი ჩანაწერი გაჩნდა. დიდგორობის განმარტებას პრეზიდენტის ხუთი პრინციპი დაემატა. დღესასწაული განასახიერებს ხუთ პრინციპს: ერთიანობას, თავისუფლების მოყვარეობასა და შეუპოვრობას, აღმშენებლობას, რეფორმებსა და გამარჯვებას, რომელიც ნებისმიერ ფასად უნდა მოიპოვოს ქვეყანა. მეხუთე პრინციპი: ეს არის გამარჯვება, ნებისმიერ ფასად გამარჯვება. რამდენი ლიპარით ბაღვაშია უნდა გამოგვიყონონ? იმდენი დავითი დაიბადება. ჩვენი დიდგორი კიდევ წინ არის. ყოველფრის ფასად მოსაპოვებელი გამარჯვება მიხელ სააკაშვილისთვის დიდგორობაზე ნათქვამი მეხუთე და ყველაზე ორაზროვანი პრინციპი აღმოჩნდა. არც პრეზიდენტს და არც მისი გუნდის წევრებს არ დაუკონკრეტებიათ, როგორია ყოველფრის ფასად მოპოვებული გამარჯვება და რა იგულისხმება ყოველფერში. პრეზიდენტმა გუშინ გამოსვლაში ჩამოაყალიბა თავისი პრინციპები, თუ როგორ უნდა განვითარდეს და საერთოდ უნდა განვითარდეს საქართველო. და არის ნახეთ კიდევ ერთხელ პრეზიდენტის გამოსვლა. გამარჯობა ნებისმიერ ფასადზე. ნახეთ კიდევ ერთხელ პრეზიდენტის გამოსვლა. პირველი 4 ეს არის, რო ვიტყვი, რა წყალი ისე ტყვილანათქვამი, რაც სიტყვის მასალად, რაც შეეხება მეხუთე პრინციპს, გამარჯობა, რომელიც თურმე ნებისმიერ ფასად უნდა მოიპოვოთ. ეს მე ვიტყოდი არის წამოწდენი, ეს არის ეს რეალური სურვილი, რაც ამ ადამიანს უნდა.
ყველაფრის ფასად გამარჯვებისკენ სწრაფო პოლიტოლოგ რამაზ საყვარელიძეს მეოცე საუკუნეში მსგავსი სურვილებით გამორჩეულ მართველებს ახსენებს. გამარჯვება ყველაფრის ფასად პრაქტიკულად ყველა იმ ხელისუფალ სახასიათებს, რომლებიც ადამიანებს სამოფარებული იბრძოდა. გავიხსენოთ პატარა ბავშვების შესწირა თავის გამარჯვებას ფაქტიურად ადოლფ ჰიტლერმა. როცა მორალს წირავ მიზნისათვის, იქ არის, რომ მიზანი ამართლებს საშუალებას. მიზანი ამართლებს საშუალებას. ეს ფრაზე რენესანსის ეპოქაში მოღვაწე იტალიელ მოაზროვნეს ნიკოლო მაკიაველს ეკუთვნის. ის სრულიად უგულებელ ყოფს მორალს და მართველს მოუწოდებს სახელმწიფოს ინტერესებიდან გამომდინარე მიზნის მისაღწევად ყველა საშუალება გამოიყენოს. მის ნაწარმოებში მართველი ვკითხულობთ. სახელმწიფოს მართველს იმაზე მეტი საფიქრალი აქვს, ვიდრე მორალურ პრინციპებზე ზრუნვა. პოლიტიკაში ზნეობრივი ნორმები და მორალი სახელმწიფო ინტერესებს ემორჩილება. მორალით სარგებლობა პოლიტიკაში უპასუხისმგებლობის ტოლფასია. მართველი პარტიის უფასო აგიტაციით უკვე მსახიობები და მომღერლები დაკავდნენ. მსახიობები ბათუმში მიუზიკლის ვერის უბნის მელოდიების გენერალურ რეპეტიციაზე მართველი პარტიის საარჩევნო ნომრიანი მაისურებით ცეკვავენ. მსგავსი მაისურებით აქეიფებენ ბეთანიის რესტორანში ნაციონალების აქტივისტებს, სადაც მთაწმინდის მაჟორიტარობის კანდიდატი არჩილ გეგენავაც იყო. ანალოგიურ სუფრაზე კი ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის გამგებელი პედაგოგებს დავალებებსაც აძლევს. იურისტები სახელმწიფო აუდიტის სამსახურს სამივე ფაქტით დაინტერესებისკენ მოუწოდებენ. უფასო აგიტაცია მართველი პარტიისთვის სპექტაკლის გენერალურ რეპეტიციაზე. მიუზიკლ ვერის უბნის მელოდიების მონაწილეები, მათ შორის სოფონ იჟარაძე, ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო ნომრიანი მაისურებით ცეკვავენ და მღერიან. არც ერთი მათგანი დღეს ჟურნალისტების ზარებს არ პასუხობს. ზოგსეცო მე მიყვარს საქართველოს, ზოგსეცო ჩეულბრი მაისური. ისე არც მიფიქრია რომ ამაზე ყურადღება უნდა გამომახვილებდეს. იურისტები განმარტავენ, რომ ნაციონალური მოძრაობის უნიფორმაში გამოწყობილ მსახიობებს 2000 ლარით დაჯერიმება ეკუთვნით. შეიძლება კონდეს ადგილი ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებას მართველი პარტიის სასარგებლოდ, რადგანაც როგორც ჩანს, ნუ იყო რაღაც დირექტივა, რომ ეს მაისურები ჩაეცოთ დასის წევრებს. მაშინ, როდესაც მსახიობები მართველი პარტიის ნომრიანი მაისურებით ცეკვავდნენ, ნაციონალური მოძრაობის მთაწმინდის მაჟორიტარობის კანდიდატი არჩილ გეგენავა მსგავს მაისურებში გამოწყობილ თავისი შტაბის წევრებსა და სხვა საჯარო მოხელეებთან ერთად რესტორან მასპინძელოში ქეიფობდა. იქ იყო საჯარო მოხელეც, იყო არასაჯარო, იყო ოჯახის წევრებიც. ამიტომ ნამდვილად მიყვარს რატო ხდებათ ეგეთი რამე თვალში. უმრავლესობის წევრი მიხეილ მაჭავარიანი აცხადებს, რომ მსახიობების ცეკვის კადრები არ უნახავს. თუ ესეთი მასალები არსებობს, ჩვენ კანონს ვასრულებთ, თუ დარღვევა ვიხდით ჯარიმას. იურისტები კიდევ ერთ ფაქტზე საუბრობენ. გურიანიუსის ინფორმაციით, ჩოხატაურის გამგებლის მოადგილე პარტიულ აქტივისტებთან ერთად პედაგოგებს გაშლილ სუფრასთან შეხვდა და დავალებები გასცა. არა არის, ჩვენი შეხვედრის ადგილი აქ, დამთავრდა. ჩვენ გვაქვს ფორმალური როგორ გამწადებია? ფორმალური, ოჯახში ვარ და ფორმალური არც ვიცი თუ არის. თუ კი დაფიქსირდება, რომ ეს ნამდვილად იყო ორგანიზებული უკვე დასახელებული მაჟორიტარი კანდიდატის არჩილ გეგენავას შტაბის მიერ და იქ იყვნენ მისი მხარდამჭერები, რა თქმა უნდა შესაძლებელია გამოიკვეთოს ამ რჩევლის მოსყიდვის ფაქტი, ესე როგორც მეორე შემთხვევაში, სადაც გამგებლის მოადგილე ეპატიჟება. არასამთავრობო ორგანიზაციის იურისტები აცხადებენ, რომ სამივე ფაქტით სახელმწიფო აუდიტის სამსახური უნდა დაინტერესდეს და თუ საჭირო გახდა, საქმე პროკურატურას გადაეცეს. კინგზის შემდეგ გაზი და ნავთობი ხელისუფლება საპარტნიორო ფონდს სამართავად ამჯერად უკვე მეორე მსხვილ ენერგეტიკულ ორგანიზაციას საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციის აქციათა სრულ 100%-იან პაკეტს გადასცემს. რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველოს რკინიგზის გარდა გილაურის უწყებას უკვე კორპორაციის 100%-ით გასხვისების უფლება ეძლევა. არჩევნებამდე ერთი თვით ადრე ხელისუფლება სტრატეგიულად მნიშვნელოვან ობიექტებს მის მიერვე დაარსებულ უწყებას გადასცემს. გაყიდვის შემთხვევაში კი ინვესტორის ხელში გადადის ნავთობმომპოვებელი და ნავთობგადამამუშავებელი საწარმოები, გაზგამანაწილებელი სადგურები და რაც მთავარია ტრანსკავკასიური მაგისტრალური გასადენი, რომლის ინტერესიც რუსეთს დიდი ხანი აქვს. საპარტნიორო ფონდს შეფასა საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციის აქციათა 100%-იანი პაკეტი გადაეცა. ინფორმაცია ამის შესახებ კორპორაციის ვებგვერდზეა განთავსებული. რატომ გადაეცა საპარტნიორო ფონდს საპარლამენტო არჩევნებამდე ერთი თვით ადრე, უკვე მეორე მსხვილი ენერგეტიკული ორგანიზაციის აქციათა 100%-ი, როცა ის აქციათა 59%-ს ისედაც ფლობდა. ამ კითხვაზე მართველ პარტიაში პასუხი არ აქვთ.
საქართველოს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ამ საკითხზე კომენტარს ვერ გააკეთებს. ბუნებრივია, თქვენ კონკრეტული კითხვით უნდა მიმართოთ შესაბამის სამსახურებს სახელმწიფო სტრუქტურებში. საპარტნიორო ფონდის მართველმა ექს-პრემიერ-მინისტრმა ნიკა გილაურმა ფონდის პრეზენტაციისას განაცხადა, რომ თანხებს ევრობანკისგან, საერთაშორისო საფინანსო კორპორაციიდან და სხვა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებიდან მოიზიდავს. ქართული ოცნების წევრის ეკონომიკის საკითხებში ექსპერტ ნოდარ ხადურის განცხადებით, საპარტნიორო ფონდისთვის ნავთობისა და გაზის კორპორაციის აქციათა 100%-ის გადაცემით საქართველოს ხელისუფლება მაგისტრალური გასადენის გასხვისებას ცდილობს. გილაური არაერთხელ აცხადებდა იმის თაობაზე, რომ ისაპირებს რკინიგზის და გასადენების, მათ შორის მაგისტრალური გასადენის აქციების გატანას საერთაშორისო საფონდო ბირჟებზე. ეს არის საშიში თემა, ვინაიდან სახელმწიფოს გვერდითავლით აბსოლუტურად შესაძლებელი ხდება, რომ ამ კომპანიების აქციების გარკვეული წილი ჯერ მინორიტარული და შემდეგ არ არის გამორიცხული, რომ საკონტროლო პაკეტიც აღმოჩნდეს დაუშვათ გაზპრომის ხელში. თავარი ის არის, რომ ისევ და ისევ ეს კონცენტრირებული სახელმწიფო ქონება, ანუ მოდით ასე ვთქვათ, ის ქონება, რომელიც ყველა საქართველოს მოქალაქეს ეკუთვნის, არ იყოს გამოყენებული იმ ვიწრო ჯგუფის მიერ, რომელიც დღეს ხელისუფლებაში დომინირებს. საქართველოს მაგისტრალური გასადენის რეაბილიტაციაზე ამერიკის შეერთებულმა შტატებმა $35 მილიონი დახარჯა, რომლის გასხვისება კონტრაქტით 2011 წლამდე ნებადართული არ იყო. საპარტნიორო ფონდის მფლობელობაში გასულ პირას საქართველოს რკინიგზის აქციათა სრული პაკეტიც გადავიდა. რეალობაში სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ობიექტები ან რუსეთის ხელში, ან შესაძლებლობა აქვს, რომ თავისუფლად შეიძინოს. პიარისთვის კი ინტერნეტსაბრძოლო თამაშებია გამოგონილი. მოკალი ოკუპანტი ასეთი სახელწოდებისაა თამაში, რომელშიც რუსეთის პრეზიდენტს მაქსიმალურად მეტი ტყვია უნდა ესროლო და მოკლა. თამაში ინტერნეტსივრცეში საკმაოდ გავრცელებულია, მისი გადმოტვირთვა კი მარტივადაა შესაძლებელი ნებისმიერი ასაკის ადამიანისთვის. ფსიქოლოგები მიიჩნევა, რომ თამაშის შემქმნელთა მიზანი ბავშვების ცნობიერებაში აგრესიის ჩანერგვა. მოკალი ოკუპანტი ვლადიმერ პუტინი მოთამაშეს მისიის შესასრულებლად 20 წამი აქვს. ჩვენი რესპონდენტი 9 წლისაა და აქტიურად თამაშობს კომპიუტერულ თამაშებს. ქართულმა თამაშმა გაამხიარულა იცის, რომ ობიექტი, რომელიც უნდა მოკლას, რუსეთის პრეზიდენტია. მაგეწონა თამაში? კი. სახალისო. პუტინი ვინ არის თოიჩი? პუტინი არის რუსეთის პრეზიდენტი. ხო. და რატო ყო? იმიტომ რომ საქართველოს დაეცხა თავს. თამაში პოლიტიკურ სარჩულს ატარებს, ფიქრობენ ფსიქოლოგები. მათი თქმით, მოკალი ოკუპანტის შემქმნელების მთავარი მიზანი ახალთაობაში რუსეთის როგორც მტრის ხატის დანერგვაა. შემქმნელების იდეაც არის ეს, რომ ჩაინერგოს რუსის როგორც მტრის ხატი, ხო? რა შეიძლება გაძლიერდეს პრინციპში არსებული ხაჩიც, რა შეიძლება გაძლიერდეს, რა შეიძლება ისე მეორე პარანოიდული გახდეს. ფსიქოლოგის მარინა ტარასაშვილის თქმით, თავარი პრობლემა თამაში პერსონიფიცირებული ვლადიმერ პუტინია, რაც იმას ნიშნავს, რომ მოთამაშეს კონკრეტული პირისადმი აგრესია უნდა გაუჩნდეს. მიზანი ფილმის შექმნელებისა არის ბავშვებისა და მოზარდების ზომირება, ვერაფერს სხვას ვერ დაარქმევ ამას და ალბათ თუ ამას დასაყრდენი ექნება, ბავშვი შეიძლება მართლაც მოხდეს ამის პროექცია და ბავშვის ბავშვის ფსიქიკის პარანოიზაცია გამოიწვიოს. ფსიქოლოგების შეფასების მიუხედავად, ინტერნეტ მომხმარებლების ნაწილი თამაში ვერანაირ პრობლემას ვერ ხედავს. თქვენ უყურებთ M9:9 საათზე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო ცნობზე FM 98. სოდი დაიცავი საქართველოს წევრის გადაბირებას ცდილობდა. ამის შესახებ დღეს გამართულ პრეს კონფერენციაზე მოძრაობის ერთ-ერთმა დამფუძნებელმა კახა მიქაიამ განაცხადა და შესაბამისი ფარული ვიდეო ჩანაწერიც გამოაქვეყნა. მიქაიას მტკიცებით კადრებში ჩანს სოდის აგენტი ნიკა აკობია, რომელიც დაიცავი საქართველოს ერთ-ერთ წევრთან ალიკა გეთიასთან საუბრისას აღიარებს, რომ მას სპეცსამსახურების წარმომადგენლებმა ნარკოტიკების შეთავაზება დაავალეს. მომავალში კი ეს ფაქტი მისი გადაბირებისთვის უნდა გამოეყენებინათ. აკობი ასევე ამბობს, რომ დაუმორჩილებლობის შემთხვევაში მას პატიმრობით დაემუქნენ. მუჟან ას ძირუნდა მოსვიძია. თუ მოპო უცხას გაყოდა ნებს, სხი მოგადერინეს. ვარდე გოზო მოგოი მომენტ. ხო? ვარდე კონძიან გენგეგმა. ადარს რა. ეს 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 ეს
Бидина Иванишвилма და კახიკალაძემ შესაძლოა დაკისრებული ჯარიმა გადაიხადონ და დაზარალებულთა დასახმარებლად სახელმწიფო ბიუჯეტში თანხები კიდევ ერთხელ გადაიწყონ. თუმცა კოალიციის ლიდერს აინტერესებს, რატომ არ დაეხმარა სახელმწიფო კახეთის მოსახლეობას მაშინ, როდესაც 80 მილიონი სტიქიი დაზარალებულთა დახმარების მიზნით უკვე გადაიხადა. საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას არ შეასრულებს ბანკი ქართლის მმართველი, რომელმაც გადაწყვეტილება სააპელაციო სასამართლოში უკვე გაასაჩივრა. 80 მილიონი მე მიზნობრივად ამისთვის გადავრიცხე. ბიძინა ივანიშვილი კიდევ ერთხელ დაგისრებულ ჯარიმას იმ შემთხვევაში გადაიხდის, თუ ხელისუფლება კახეთში სტიქიით დაზარალებულებს სრულყოფილად დაეხმარება. თუ საჭირო იქნება, მეც და კახისთან ჯერ არ მისაუბრე, მაგრამ დარწმუნებულია, რომ გაიზერებს შემს ენთუზიაზმს. მე ამ დარჩენილ თანხასაც თუ გადაუხდიან სრულყოფილად მოსახლეობას, თანხას იმ ზარალს, რომელიც მათ განიცადეს სტიქიის შედეგად, მე ამ თანხასაც ამ შემთხვევაში გადავიხდი მხოლოდ. კოალიციის ლიდერის მოწოდებას უერთდება კახიკალაძეც. ის მზად არის სასამართლოს გადაწყვეტილება დააკმაყოფილოს და 16,954,900 ლარი სახელმწიფო ბიუჯეტში შეიტანოს. თუ კი ეს თანხა სტიქიით დაზარალებულებს მოხმარდება. თუ ხელისუფლება მოგცემს იმის საშუალებას, რომ მე დავეხმარო სტიქიით დაზარალებულებს, არ გამორიცხავო ეს თანხა აუცილებლად გავიღო და დავეხმარო იმ დაზარალებულ ადამიანებს. ბიძინა ივანიშვილმა კახეთში სეტყვის დროს დაზარალებულთა დასახმარებლად ჯარიმის სახით 80 მილიონი ლარი უკვე გადაიხადა. თუმცა კოალიციაში განმარტავენ, რომ ხელისუფლებას არაფერი გაუკეთებია კახეთის, სამცხე-ჯავახეთისა და მცხეთა-მთიანეთის მოსახლეობისთვის. ჩვენ კატეგორიულად მოვითხოვთ ხელისუფლებისგან ახსნას, თუ რატომ არ ურიგებს მოსახლეობას იმ ფულს, იმ თანხას, რომელიც მას ეკუთვნის. ივანიშვილისა და კალაძისგან განსხვავებით ჯარიმას არ გადაიხდის ბანკი ქართლის მმართველი ნოდარ ჯავახიშვილი. არვაპირებ, იმიტომ რომ მეგონი ქართულმა საზოგადოებამ ძალიან ერთმნიშვნელოვნად აღიქვა ის, რაც მოხდა. ეს არის აბსოლუტურად უკანონო, აბსოლუტურად დაუსაბუთებელი გადაწყვეტილება. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე თამარ ჩუგოშვილი ამბობს, რომ სახელმწიფო სამსახური პოლიტიკური ოპონენტების მკაცრად დაშლისკენაა მიმართული. კალაძის შემთხვევაში ეს იყო აბსოლუტურად ცალსახად უკანონო გადაწყვეტილება, ჩვენ ასე შევაფასეთ. და ზოგადად ჩვენი ასე ვთქვათ წუხილი არის ის, რომ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში პროცესებზე დაკვირვება აჩვენებს იმას, რომ მთელი სახელმწიფო სამსახური არის განსდარჩება, რომ არის მომართული იმისთვის და ასე ვთქვათ შეხმატკბილებულად მუშაობს როგორც აუდიტის სახელმწიფო სამსახური, ასევე სასამართლო, ასევე გამოძიების ორგანოები. იმ შემთხვევაში თუ ივანიშვილი და კალაძე ჯარიმას დაფარავენ, სახელმწიფო ბიუჯეტი 17,188,727 ლარი შეივსება. ცვლილებები მთავრობაში ვანო მერაბიშვილმა მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობის ცვლილება მთავრობის გასვლის ხდომაზე გაახმაურა. 20 დღის წინ პარლამენტისა და პრემიერ-მინისტრის მიერ ნდობა გამოცხადებული მინისტრებიდან დღეს ორი შეიცვალა. ენერგეტიკის მინისტრმა ფინანსთა სამინისტრო გადაიბარა, ფინანსთა უკვე ყოფილი მინისტრის პედიკი რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი. მთავრობაში დაგეგმილია ცვლილება. ფინანსთა მინისტრი ალექსანდრე ხეთაგური, ენერგეტიკის მინისტრი ვახტანგ ბალავაძე. ცვლილებები მინისტრთა კაბინეტში ვანო მერაბიშვილმა ოზურგეთში მთავრობის გასვლის ხდომაზე წარადგინა. მემინდა წარვადგინო ბატონი ალე ფინანსთა მინისტრად და ხოლო მის შემცვლელად მემინდა წარვადგინო ჩვენი ახალგაზრდა პარტიული ლიდერი ვახტანგ ბალავაძე. პრემიერ-მინისტრმა უკვე ყოფილი ფინანსთა მინისტრის მომავალზეც ისაუბრა. მას ჩვენ ახალ ძალიან საინტერესო თავდაპირობას უმზადებთ და ამის პრეზენტაციას მე გავაკეთე თბილისში 2 დღის შემდეგ. სამთავრობო ცვლილებებს უკვე მოყვა გამოხმაურება მართველი გუნდისა და ოპოზიციის მხრიდან. ნაციონალური მოძრაობა ცვლილების მთავარ მიზეზად მთავრობის პროგრამას ასახელებს. ყველამგვარ გადაწყვეტილება ჩემი აზრით ემსახურება ამ პროგრამის უფრო ეფექტურ განხორციელებას და არ მგონია რომ რაღაც სხვა მიზეზები უნდა ავეწო. სხვაგვარი მოსაზრება აქვს ოპოზიციურ პარტიებს. ქართულ ოცნებაში ამ ცვლილების მთავარ მიზეზად დიმიტრი გვინდაძის მხრიდან თანამდებობის დატოვების სურვილს ასახელებენ. მან რამდენჯერმე დაწერა ჩემი ინფორმაციით განცხადება, მაგრამ გილაური მას არ უშვებდა მთავრობიდან. არასერიოზულსა და დაგვიანებულს უწოდებს ამ ცვლილებებს საპარლამენტო უმცირესობა. ნებრივი არჩევნებამდე თვენახევრით ადრე რაიმე ტიპის ცვლილების მთავრობაში არსებული ცვლილების სერიოზულად შეფასება ძალიან რთულია. მინისტრთა კაბინეტი, რომლის ორი წარმომადგენელი დღეს პრემიერმა შეცვალა, პარლამენტმა ზუსტად 20 დღის წინ დაამტკიცა. ხელისუფლებაში არ საუბრობენ, მოაკლდება თუ არა კიდევ ვინმე ნდობა გამოცხადებულ მთავრობას. კონკრეტული ღონისძიებების გეგმა. თბილისში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი კანდიდატების ვინაობა უკვე ცნობილია. კანდიდატების საზოგადოებას დღეს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ და თბილისის მერმა თავად წარუდგინეს. მთაწმინდა არჩილ გეგენავა, ქრწანისი დავით საყვარელიძე, ვაკე გიორგი კარბელაშვილი, საბურთალო ანდრია ურუშაძე. ნაციონალური მოძრაობის კანდიდატების უმეტესობას ყოფილი მინისტრი
მინისტრები და მინისტრის მოადგილეები შეადგენენ. ოპოზიციის ნაწილი ნაციონალურ მოძრაობას ძლიერ კონკურენტად მიიჩნევს, ნაწილი კი მათ სისუსტეებსა და წარუმატებელ პროექტებზე საუბრობს. ჩვენი ამოცანა მეტი სარგებელი ჩვენი საზოგადოებისთვის. ხალხისთვის მეტი სარგებლის მოსატანად თბილისში მაჟორიტარობის 10 კანდიდატი იბრძოლებს. შესანიშნავი 10-ეული ასე უწოდა თბილისის მერმა ნაციონალური მოძრაობის რჩეულებს. თაწმინდა არჩილ გეგენავა კრწანისი, დავით საყვარელიძე, ვაკე გიორგი კარბელაშვილი, საბურთალო ანდრია ურუშაძე, ისანი გიორგი ვაშაძე, სამგორი მიხელ მაჭავარიანი, დიდუბე გიორგი ჩაჩანიძე, ჩუღურეთი ანდრო ალავიძე, გლდანი ნიკოლოს ხაჩერიშვილი და ნაძალადევი მერაბ სამადაშვილი. ქალაქის პრობლემების გასაცნობად კანდიდატებს მეგზურობას თბილისის მერი გაუწევს. ყველა ჩვენი კანდიდატის მთავარი ამოცანაა იცოდნენ დეტალურად რა პრობლემა არის მათ კონკრეტულ უბანში, კონკრეტულ ქუჩაზე, ყველა ჩიხში, ყველა ეზოში. ნაციონალური მოძრაობის გნებავთ კრედო, გნებავთ დოქტრინა, მდგომარეობს შემდეგში: არ დაუშვათ წარსულის დაბრუნება, არ დაუშვათ აშენებულის დანგრევა, არასოდეს დაუჩოქოთ მტერს და მეტი სარგებელი მოუტანოთ ჩვენ ხალხს. კანდიდატების თქმით, დედაქალაქის მცხოვრებლებისთვის მთავარი პრობლემა დასაქმება და ჯანდაცვაა. ჩემი ფუნქცია, რომ თითოეულმა ისაში მაცხოვრებელმა ოჯახმა, თითოეულმა ადამიანმა მიიღოს მეტი სარგებელი და მიიღოს კონკრეტული შემოსავალი ხელფასის სახით სწორედ ამ პროექტებიდან, რასაც ჩვენ ვიწყებთ ისმის რაიონში. არჩევნებში მონაწილე პოლიტიკური პარტიების უმრავლესობა ნაციონალური ათეულის ხილვის შემდეგაც დარწმუნებულია, რომ მაჟორიტარების ბრძოლას თვითონ მოიგებს. დასაქმებით მოსახლეობის მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობით ისეთი პირობების შექმნა, რომ თითოეულ ოჯახს მინიმუმ 1000 ლარიანი შემოსავალი ჰქონდეს თვეში, ბევრად უფრო მიმზიდველი იქნება ამ მომრჩევლისთვის. ყოფილი მინისტრი, რომელიც ჯანდაცვაზე იყო პასუხისგებელი და მისი მინისტრობის დროს მისი გაშვება გახდა საჭირო იმისათვის, რომ რაღაცა ცოტა უმჯობესი ყოფილიყო, ეხა ეს მინისტრი რატომ უნდა იყოს კარგი დეპუტატი? ისევე არ მეპარება ეჭვი ჩვენი 10-ვე კანდიდატის გამარჯვებაში თბილისის ოლქებში, როგორც არ მეპარება ეჭვი საქართველოს მასშტაბით ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატების გამარჯვებაში. მაჟორიტარობის კანდიდატები თბილისში უკვე დაასახლა ქართულმა ოცნებამ. რაც შეეხება ქრისტიან დემოკრატებს, მათი კანდიდატების ვინაობა ხვალ გახდება ცნობილი. ახალი მემარჯვენეები კი ამ ინფორმაციას კვირის განმავლობაში გაავრცელებენ. კოდოების დედა საკუთარ საწარმოებს გაკოტრებულად აცხადებს. ლაურა ღაჭავას ბიუჯეტის დავალიანება 90 მილიონი ლარი ჰქონდა, რაც მისი თქმით სამკერვალო ფაბრიკის გაკოტრების მიზეზი გახდა. თუმცა საწარმოს გაკოტრების პროცესის პარალელურად იგივე შენობაში იგივე პერსონალი ახალი სახელწოდებითა და ვალებისაგან თავისუფლად აგრძელებს მუშაობას. მეტით შეფესე ლაურა ღაჭავას სამკერვალო ფაბრიკა ახალი სახელით LG წარმოების გაფართოებასაც გეგმავს. ლაურა ღაჭავას საკუთრებაში არსებული სამკერვალო ფაბრიკა და სააქციო საზოგადოება პირიმზე თავს გაკოტრებულად აცხადებენ. მათ შესაბამისი განცხადებით თბილისის საქალაქო სასამართლოსაც მიმართეს. თუმცა ორი დღის წინ კომერსანტი ინფორმაციას ავრცელებდა იმის შესახებ, რომ ღაჭავას ფაბრიკა ახალი დანადგარების შეძენასა და ქართულ ბაზარზე ყველა სახის ტანსაცმლის შემოტანას გეგმავდა. თავად ფაბრიკაში აცხადებენ, რომ შეპესე სამკერვალო ფაბრიკა ლაურა ღაჭავას ბიუჯეტის დავალიანება 90 მილიონი ლარი ჰქონდა, რის გამოც აუქციონის წესით გაიყიდა და მისი მფლობელი შეპესე პროფიტ დევისი გახდა. თუმცა, როგორც ირკვევა, ლაურა ღაჭავას ფაბრიკა კვლავაც განაგრძობს მუშაობას ახალი სახელწოდებით შეპესე LG. LG იჯარით აიღო შეპესე პროფიტ დევიზისაგან ფაბრიკის როგორც შენობა, ასევე მოძრავი ქონება და გააგრძელა იმავე ტემპში და იმავე მიმართულებით საქმიანობა, როგორც იგი მანამდე მუშაობდა. ლაურა ღაჭავას განცხადებით, შეპესე სამკერვალო ფაბრიკა ლაურა ღაჭავას იმდენად დიდი ვალები ჰქონდა, რომ მის მუშაობას აზრი დაეკარგა. ამიტომ შეიქმნა შეპესე LG. მე რო შევიზინე ეს ობიექტი, ეს იყო ყოფილი ოფისა. და ეს ოფისას აღმოაჩნდა ვალი რაღაცა უაზრო დიდი ვალი. მე მაგ ვალის გადამხდელი ნამდვილად არ ვიყავი და ახლა ჩვენ კარგად იცით, როცა ვალი აღმოჩნდება, მე კი არა არის არ პარტიები. საწარმოს გაკოტრების შესაძლო მიზეზებსა და შედეგებზე საუბრობს ეკონომიკური ექსპერტი დემურ გიორხელიძე. ერთი მხრივ გაკოტრება ბევრი ვალდებულებიდან თავის დახსნას გულისხმობს, თუ განვითვალისწინებთ და ვიღაცის ძალიან სერიოზულ ზარალს, მეორე მხრივ თუ ეს რეალურია და ორგანიზაცია გაკოტრდა, მას თავისი სამართლებრივი რომიტყვიან შედეგები უნდა მოყვეს. ახალი LG სამკერვალო ფაბრიკა ლაურა ღაჭავას შენობაშია განთავსებული. ქარხანაში იგივე პერსონალი მუშაობს და საწარმო დანადგარებით წინა მორბედი საწარმოსი აქვს. თუმცა არ არის მისი სამართალმემკვიდრე და არც ძველ ვალებზე აგებს პასუხს.
Dushetchi kartuli otsnebis mkhardamjer 7 dghiani patimroba sheupardes Jambul Jangirashvilis protsesi tsotakhnis indasrul da khulgnobis braldebi dakavul kidev ert pirs Kristofore Jangirashvilis ki aslariani jari ma gamouzeres sopel Arghunis mtskhovrebi politsiam kartuli otsnebis aktsiis shemdeg daakava da politsiashi gadaiqvana ert-erti dakavuli diabetit aris daavadebuli. Jari mas vergada isti jari. Asimane ti pensia baga asimane ti. Noi vati vici. Sakshira gami vitan. Tsxetis sasamartlom kartuli otsnebis or mkhardamjers khulignobistvis administratsiuli sasjeli sheupardta. Janoda Kristofore Jangirashvilebs sasamartlom 7 dghiani patimroba da aslariani jarima daakisra. Sopelshi gamartuli shekrebis shemdeg 65 tslis Kristofore politsiam sakhlidan Dushetis ganqopilebashi gushin gadaiqvana. Vinch sva partia sheda. Agaç kere super az ez eto la saketena quella nairat quella nairat ai khogeune debodi katsi da ar gadmoqavdi manits akha Молоднела დაკავებულ Kristofore Jangirashvilis ცოლმა მცხეთის საავადმყოფოს რეანიმაციაში მაშემდეგ მიაკითხა რაც გაიგო რომ მისი ქმარი ღამით შეუძლოდ გახდა. რამდენიმე საათიანი მცდელობის შემდეგ ცოლმა რეანიმაციაში შესვლის ნებართვა აიღო. თუმცა როგორც გაირკვა მეუღლე ამ დროისთვის საავადმყოფოში უკვე აღარ იმყოფებოდა. ის პოლიციამ უკანა გასასვლელით სასამართლოში გადაიყვანა. ის ნამდვილად გამოპარებული იქნა, იმიტომ რომ მისი ახლობლები მას საავადმყოფოში ელოდებოდნენ და საავადმყოფოში განუმარტეს რომ იგი იქ იმყოფებოდა. Როგორც ადვოკატი ამბობს, ჯანგირაშვილებს სასამართლომ განაჩენი დაცვის მხარის დაუსწრებლად გამოუტანა. მომხდარის შემდეგ ემოციებს ვერ მალავს Kristofores მეუღლე. ნევიანი, გულითავად მყოფი, შაქრიანი, მეორე ჯგუფის ინვალიდი და პენსიონერი, აი ესეთ მდგომარეობით წამოიყვანეს. სოფელ არღუნის მცხოვრებლები ყვებიან, რომ ქართული ოცნების მიერ სოფელში გამართულ შეკრებაზე დაძაბულობა ნაციონალური მოძრაობის აქტივისტების გამოჩენას მოხვა. ჩემ მეუღლემ თქვა რომ ვინ დაპატიჟა ესენიო და თუ მოვიდნენ მოისმინონ მეტი არაფერი არ უთქია და მიაყენეს პირადი შეურაცხყოფა რუციანო და ესეთი რაღაცები დაუძახეს არც ისინი არ აყოლიან ისევ თვითონ აგულანძღავდნენ უბრალოდ სიტყვას რომ ვინ მეიტყვის მაშინვე მილიციას ამოიყვანენ და ხალხს ჩაგრავს და იმას აქნევა უსამართლოდ ექცევიან საჩივრით არ მიგვიმართავს ნუ გამჟღამდა რაღაცნაირად არც მიბიჩი აზერზე არა და მოხდა ხელით არ შეხვდა რაფერი, მაგრამ უშველეს სიტყვებით გულანძღავდა. ჯანგირაშვილების ადვოკატები სასამართლოს გადაწყვეტილებას 48 საათის განმავლობაში გაასაჩივრებენ. Табашир Муқаутის შეფუთული შენობა და კედელი განახლებულ აღმაშენებელზე რომელიც გაიხა. ბუდაფორია სასწრაფო წესით გაკეთდა, რადგან გამზირი პრეზიდენტს უნდა გაეხსნა, თუმცა მას შემდეგ უკვე 8 თვე გავიდა. ხრელი კედელში მერიაში აცხადება, რომ შენობა კერძო მესაკუთრისაა და ის მუყაოს მასალი დროებით შეიფუთა, თუმცა რატომ ხდება ქვეყანაში საჭირო დროებით და ნაჩქარევა შენობების რეაბილიტაცია, ამაზე პასუხისგაცემა არავის უნდა. ხრელი აღმაშენებლის 103 ნომერში ერთადერთი შემთხვევა არ არის, როდესაც პომპეზურად გახსნილ ობიექტებზე პრობლემები ჩნდება. როგორც წესი რეაბილიტირებულ ან ახლა დაშენებულ შენობებში წყალი ჩადის სასწრაფო წესით დაგებული ქვაფენილები კი რამდენიმე დღეში იყრება. ამჯერად სოციალურ ქსელებში აქტუალური მუყაოთი გაკეთებული კედელი გახდა. ვეშინია, ყველაფერი თუ ეგრეა გაკეთებული, მალე მთელი აღმაშენებელი თავზე დაგვენგრევაო. ეს ვიდეო რგოლი სოციალურ ქსელში რამდენიმე დღის წინ გაჩნდა. მასში კონკრეტული მისამართებია მოცემული, სადაც რეაბილიტირებული აღმაშენებლის გამზირის დაზიანებულ ნაწილზეა საუბარი. ჩვენ ყველა აღნიშნულ მისამართზე მივედით. 103 ნომერში თაბაშირ მუყაოს კედელი მართლაც აღმოჩნდა, თუმცა დაზიანებულ ნაწილს უკვე მშენებლები არემონტებენ. ისევ გიფსოკარტონი უნდა შეიცვალოს? კი, ამას ყარამი არაფერი არ მოიფეთქება. საერთოდ რამდენად ნორმალურია რომ ეს გარე ფასადზე ესეთ ადგილას გიფსოკარტონს ვიცი. ყველგან ნაკეთებენ ძმა, ყველგან აბსოლუტურად ყველგან ნაკეთებენ ამას. მერიაში განმარტავენ რომ შენობა კერძო საკუთრებაა და თაბაშირ მუყაოთი დროებით შეიფუთა. ეს არის კერძო საკუთრება და გამომდინარე იქედან რომ კომპანია ვერ ახორციელებდა შენობის დასრულებას ფინანსური პრობლემები და გამომდინარე ჩვენ ვთხარით რომ აღნიშნული შენობა დროებით აღნიშნულ შენობას გაეკეთებინა თვითონ კონსერვირება. აი ამ შენობას მაგალითად ხო? აი ეს ზედა ნაწილი მთლიანად ახალი დადგმული. ეს ძველი სამუშაოების დაჩქარებულად და უხარისხო შესრულებაზე საუბრობენ სპეციალისტები. ხელოვნებათ მწოდნე თამარ ამაშუკელის აზრით აღმაშენებლის გამზირმა ისტორიული სახე დაკარგა. ნახველისთვის შეიძლება ეს ვერ არის ადვილად შესამჩნევი, მაგრამ პროფესიონალებს რომ ფოტოები გვაქვს და ვადარებთ ამათ, შეიძლება და არ მეორდება მაგალითად პლასტიკა, სრულიად სხვადასხვა აივნები, აივნებს აკლია რაღაცა დეტალები. ანუ ეს აბსოლუტურად მიუღებელია, აბსოლუტურად შეუსაბამოა იმ საერთაშორისო მეთოდოლოგიებთან და იმ ფორმასთან, რასაც რესტავრაცია ქვია. განსხვავებული რეალობაა ფასადების მიღმა. მარჯანიშვილის მცხოვრებლები რეაბილიტირებულ გამზირს კარგად ჩაცმულ და შეღებილ ქალს ადარებენ. ბუდრი პამადას რომ დაუსვენენ გოგოები, გალამაზდებიან.
ქვეშიდან რომ აცრია ცუდად ძალიან გახეულები რომ მას აი ესეა იცი რა გითხრა გარედან მეც ჩავიცმევ კაი კაბას და შიგნიდან მეცმება ცუდი კაბა და შეადარეთ მე ნახეთ რომელი ჯობია და რომელი არა დაბზარული კედლები ამძრალის აღებავი და რეაბილიტაციის შემდეგ კვლავ გარემონტებული ფასადები მშენებლობის დაჩქარებული ტემპი გამზირს უკვე ეთყობა განახლებული აღმაშენებელი საქართველოს პრეზიდენტმა გასულ ნოემბერს გახსნა ალბათ ყველას გვახსოვს ცნობილი ზღაპარი სამი გოჭის შესახებ რომელიც ერთმარტივ რამეს გვასწავლიდა სჯობს მეტი დრო და ხარჯო და მყარი სახლი ააშენო ვიდრე შენვიაშენებული ერთი სული შებერვით დაინგრეს და უცხოეთის ზღის მთავარი ამბები სირიაში მეამბოხეება სამხედრო ციფრინავი ჩამოაგდეს ალეპოს ცენტრში გამაგრების შემდეგ ოპოზიცია ქალაქ ჰომს უტევს ბრძოლები არ წყდება დამასკოში სააგენტო როიტერის სამოყვარულო ვიდეო კადრებს არცელებს სადაც მეამბოხეები ასადის ერთგულ ოფიცრებს შენობის სახურავიდან ყრიან ზღარგადასული ძალადობა დღეს გაერომ დაგმო სოფელ ალ-მუჰასთან მეამბოხეებმა სირიის საჰაერო ძალების გამანადგურებელი რუსული წარმოების მიგ-23 ჩამოაგდეს. სირიის სამთავრობო ტელევიზიის ინფორმაციით თვითმფრინავი ტექნიკური გაუმართაობის გამო ჩამოვარდა და პილოტმა კატაპულტირება მოასწრო. მეამბოხეებმა დღეს სამფრონზე მიაღწიეს წარმატებას. ასადის მოწინააღმდეგეებმა დამასკოს, ჰომსისა და ალეპოს ნაწილი დაიკავეს. ალეპოსთან მდებარე პატარა ქალაქ ალ-ბაბის აღების შემდეგ მეამბოხეები ასადის ერთგულ ოფიცრებს სასტიკად გაუსწორდნენ. ათეულობით სამხედრო ქალაქის პოსტის შენობის სახურავიდან დაახლოებით 15 მეტრის სიმაღლიდან გადმოყარეს. სირიაში განვითარებული მოვლენების კვალდაკვალ საგანგებო განცხადებას აკეთებს გაეროს სადამკვირვებლო მისიის ხელმძღვანელი. ბაბა კარკაი კატეგორიულად მოუწოდებს დაპირისპირებულ მხარეებს საერთაშორისო კანონების დაცვისკენ. უსაფრთხოების მიზნით გაერომ თავისი დამკვირვებელთა რიცხვი სირიაში 300-დან 100-მდე შეამცირა. It is clear that violence აშკარაა რომ სირიაში ძალადობა მატულობს. მთავრობა მძიმე შეერაღებას დასახლებულ ადგილებში მიზანმიმართულად იყენებს. ოპოზიცია კი თავდასხმებს ახორციელებს, რასაც უდანაშაულო ადამიანების სიცოცხლე ეწირება. არც ერთი მხარე არ ზრუნავს მოქალაქეებზე. ჩვენ ვამცირებთ დამკვირვებელთა რაოდენობას, რჩება მისიის 100 წარმომადგენელი, მაგრამ ბოლო წუთამდე არ შევწყვეტთ ოპერაციას. ბოლო მონაცემებით მხოლოდ დღევანდელი შეტაკების შედეგად სირიაში 57 მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა. მათ შორის 27 დამასკოს ბრძოლებს შეეწირა. ექსპრემიერ იულია ტიმოშენკო საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობა აუგზავნეს. ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა რეგისტრაციის მოთხოვნით საარჩევნო კომისიას მიმართა, თუმცა უკრაინის მოქმედი კანონმდებლობით ნასამართლებო პირს არჩევნებში მონაწილეობა ეგრძალება. საპარლამენტო არჩევნები უკრაინის რადაში 28 ოქტომბერს გაიმართება. სოციოლოგიური კვლევების თანახმად მართლ პარტიასა და ოპოზიციურ გაერთიანებას დაახლოებით თანაბარი შანსები აქვს. იულია ტიმოშენკო 7 წლის თავისუფლების აღკვეთა სამსახურეობრივი უფლება მოსილების გადაჭარბების გამო მიუსაჯეს. პრეზიდენტი ბარაკ ობამა მიესალმება საპრეზიდენტო არჩევნებში რესპუბლიკელების მიერ კონგრესმენ პოლ რაიანის ვიცე-პრეზიდენტობის კანდიდატად დასახელებას. ობამამა რაიანს რესპუბლიკელების იდეოლოგიური ლიდერი და ნორმალური კაცი უწოდა, თუმცა იქვე დაასწინა, რომ მათი ხედვა ერთმანეთისაგან ფუნდამენტურად განსხვავდება. 42 წლის პოლ რაიანი ვისკონსინის კონგრესის საბიუჯეტო კომიტეტის წევრია პრეზიდენტობის კანდიდატმა, მით რომნიმე იგი გამარჯვების შემთხვევაში მომავალ ვიცე-პრეზიდენტად დაასახელა. ლონდონის ოლიმპიური თამაშები ისტორიის კუთვნილება გახდა. ქართულმა დელეგაციამ საერთო ჯამში 1 ოქროს, 3 ვერცხლის და ამდენიმე ბრინჯაოს მედლის მოპოვება შეძლო და ასეთივე მაჩვენებლის მქონე მექსიკასთან ერთად საერთო გუნდურ ჩათვლაში 39 ადგილი გაიღო. ქართული დელეგაცია ლონდონიდან რამდენიმე წუთის წინ დაბრუნდა თბილისის აეროპორტში, მათ გულშემატკივრები და ოჯახის წევრები დახვდნენ ოლიმპიელთა მიერ გაკეთებულ პირველ შეფასებებზე. ჩვენი კორესპონდენტი დავით ხვადაგიანი თბილისის აეროპორტიდან ისაუბრებს დავით. მოგესალმები ნათია, რამდენიმე წუთის წინ როგორც შეახსენე, ჩამოფრინდა ქართული დელეგაცია, ოლიმპიური დელეგაცია ლონდონის თამაშები უკვე ასე ვთქვათ ისტორიის კუთვნილება. 7 მედალი როგორც შეახსენე მოიპოვეს ქართულმა სპორტსმენებმა. აეროპორტში მოსული იყო უამრავი ადამიანი, გულშემატკივრები, სპორტსმენთა ოჯახის წევრები, ვეტერანი სპორტსმენები. ისინი მოუთმენლად ელოდნენ ოლიმპიადის მონაწილეების ჩამოსვლას. ხალხრალობა, როგორც აღნიშნე, მართლაც შეიმჩნეოდა აეროპორტში და მსჯელობდნენ ყველანი ერთად იმაზე, თუ რამდენად კარგად გამოვიდნენ ქართველი სპორტსმენები ლონდონის ოლიმპიადაზე. საერთო შეფასებით შედეგი არის დამაკმაყოფილებელი, თუმცა უკეთესის მოლოდინი იყო აშკარად. საერთო ჯამში კი პირველი კომენტარი, პირველი შეფასება ადგილზევე გაკეთდა და
ჩვენ შეგვიძლია სპორტის და ახალგაზრდობის საქმეთა ministris მოადგილის დავით ნამგალაურის კომენტარი მოისმინოთ. დით პროგნოზი გამართლდა, ყავს ოლიმპიურ ჩემპიონს, რაც ყველაზე სასიხარულო არის და უნიჭიერესი ადამიანი, ახალგაზრდა სპორტსმენი, რომელსაც ძალიან დიდი მომავალი აქვს შემდეგ ოლიმპიადებზე, მაგრამ სამწუხარო ის არის, რომ სამი ფინალი ავთმეთ, თქვათ, სადაც ერთგან ძალიან აშკარად დავიჩაგრებ საჯების მხრიდან, გულდასაწყვეტი ეს არის და სამი ბრინჯაო. საერთო ჯამში ნამდვილად თავდაუზოგავი ბრძოლა იყო, როგორც ხედავდით, წარმატებისთვის. აქვე მოკლე შეფასებას გავაკეთებთ ჩვენი მხრიდან. სპორტსმენები კმაყოფილები არიან თვითონ პირად საუბარში, მართალია გულდაწყვეტილებიც, ვერცხლის მედალოსნები, ბრინჯაოს მედალოსნები და ყველა ერთხმად გამოთქვამს იმის იმედს, რომ მომავალი ოლიმპიადა გაცილებით უკეთესი იქნება, რომელიც 2016 წელს რიო დე ჟანეიროში ჩატარდება. მადლობა და თო ეს იყო პირდაპირი ჩართვა აეროპორტიდან, სადაც გულშემატკივარი ქართულ ოლიმპიელებს დახვდა. 50 ფილმი 50 წლის განმავლობაში 13 აგვისტოს ლეგენდარულ ბრიტანელ რეჟისორსა და პროდიუსერს ალფრედ ჰიჩკოკს 113 წელი შეუსრულდებოდა მისი ფილმები. პოპულარობას არც მრავალი წლის შემდეგ კარგავს ცოტა ხნის წინ ჰიჩკოკის ფილმი „თავბრუსხვევა“, ყველა დროის ერთ-ერთ საუკეთესო ნამუშევრად აღიარეს. შიში, დანაშაულის გრძნობა, იდენტობის დაკარგვა, დაძაბულობა და იუმორი. ეს ის თემებია, რომლებიც ალფრედ ჰიჩკოკის ფილმებს ახასიათებს. რეჟისორმა პირველი ფილმი „სიამოვნების ბაღი“ 1925 წელს გადაიღო. ალფრედ ჰიჩკოკის შემოქმედებამ კინოში შეიძლება ეს თამამად თითქოს ერთგვარი გადატრიალება მოახდინა. ჰიჩკოკი ძალიან საინტერესო ფსიქოლოგიური დრამის ფუძემდებელია. ოღონდ ეს ფსიქოლოგიური დრამა მის შემოქმედებაში მოთავსდა სწორედ იმ ჟანრში, რომელიც თავის მხრივ ფანტასტიკისა და საშინელებათა ჟანრის ელემენტებს მოიცავდა. სწორედ ალფრედ ჰიჩკოკმა დაამკვიდრა მსოფლიო კინემატოგრაფში სასპენსისა და მაკგაფინის ცნებები. თავად რეჟისორი საკუთარ შიშთან გამკლავების ერთადერთ საშუალებად ფილმის გადაღებას მიიჩნევდა. ოსტატურად იყენებდა კინემატოგრაფიულ მეთოდებს შიშის ეფექტის მიზაღებად. ხიბლავდა მოულოდნელი შოკი მაყურებელში. მოულოდნელობის ეფექტი ჰიჩკოკის შემოქმედებაში არასდროს არ იყო აგებული შემთხვევითობაზე. ის ჩვეულებრივი ადამიანური ყოფის ნაწილი გახდა, უბრალოდ მაყურებელი ამის გაცნობიერებას ყოველივე ამის ნახვის შემდეგ ახერხებდა და სწორედ ეს გახლავთ იმის მიზეზი, რომ ჰიჩკოკის შემოქმედება არ შეიძლება იყოს ოდესმე ხანდაზმული. ალფრედ ჰიჩკოკი პირველი ინგლისური ხმოვანი კინოს ავტორია. პირველი აღიარება სწორედ ფილმმა „შანტაჟმა“ მოუტანა. 1940 წლიდან კი მის შემოქმედებაში ჰოლივუდის ეპოქა იწყება. ჩიტები, ფსიქო, კაცი, რომელმაც ზედმეტი იცოდა, თოკი, უაზრო დიდება, თავბრუსხვევა, ის ფილმებია, რომლითაც რეჟისორი მსოფლიონ გაიცნო. ის ზოგადად იმ მოსაზრების მომხრე იყო, რომლის მიხედვითაც ყველაფერი, რაც არ გვკლავს, ბევრად უფრო ძლიერს გვხდის. ეს უკვე საინტერესო ამოდებს ენება. გარდა ამისა, მისი პერსონაჟები დაავადებულები არიან იმ ყველა ადამიანური ვნებით, რომელიც კაცობრიობას ახასიათებს დასაბამიდან დღემდე. რეჟისორი, რომელიც ყველა დროის ერთ-ერთ საუკეთესო შემოქმედად ითვლება და რომელსაც ჰოლივუდში ორი ვარსკვლავი გაუხსნეს, 6-ჯერ იყო წარდგენილი ოსკარზე, თუმცა ჯილდო ვერასდროს ვერ მიიღო. ჩემი აზრით, ოსკარი ბევრად უფრო ზედაპირულია, ვიდრე ჰიჩკოკის შემოქმედება. ის ბევრად უფრო რთული და საინტერესოა. ალფრედ ჰიჩკოკი ამბობდა, რომ მუდმივად ეშინოდა 4 რამის: ბავშვების, პოლიციელების, სიმაღლისა და იმის, რომ მისი მომდევნო ფილმი თვათ კარგი არ გამოვიდოდა. საბოლოო ეკაბერიძე, მთავარი კითხვის სტუმრებისა და თემების შესახებ ის თავად გვესაუბრება ეკა საღამშვიდობისა. საღამშვიდობისა, ნათია, მივესალმები მეცხრე არხის მაყურებელს. მთავარ კითხვას კი დღეს თინა ხიდაშელი უპასუხებს იმის შესახებ, თუ რა ინფორმაციას ფლობს ოპოზიცია ხელისუფლების გეგმების შესახებ, რომლის პირველი პირიც აცხადებს გამარჯობა ნებისმიერ ფასად. გადაცემის მეორე ნაწილში რატომ უნდა უყუროთ GDS TV-ს, რომელიც ეთერში ხვალიდან გავა, ახალი ტელეკომპანიის პროდიუსერთან ელენე კოლელიშვილთან ვისაუბრებთ. მადლობა ეკა და წარმატებები. მთავარი კითხვა რამდენიმე წუთში ახალი ამის დასრულებისთანავე გავა პირდაპირ ეთერში. თქვენ უყურებთ 19:09-ზე ნათალია ლაზაშვილთან ერთად. მე ხვალამდე გევხვდებით. ნახვამდის.